Իդե վերտխել մոգես ալմեպիտ, տավես ամի սա ինպորմացիո Սամսախորի ագրձել եմ սպիրդապիր էթերշի մուշաբս։ Արեուլոբա լովշի Եվրոմայդանիս մոմխրեմմա Սալկո ադմինիստրածիի շենոբա դայիկավես գուբերնատորաբի գադայակ Սոտախանշիկի շենոբիս բլոքիր է բադայիցքով։ Կալոքիս ադմինիստրածի ուլի շենոբիսին դեպար է Մոյդանի ամծոտեպշի խալխի թարիս ծավսեմ։ Արեուլոբակ եվ եվշիկի դումիլիս պերիոդի դայիցքով, մոմիտ ինգ էբ մա դա սպեցամսախուր էբ մա դումիլիս պերիոդի ոտսատ համդը գամուացխադես դա դապերիս պիրեբա դրոյբի չեցքույտես, համ պերիոչիկ իգայի մարդեբա օպոզիցիի Կիևշի Ուկրայինիս օպոզիցիի սադա պրեզիդենտ Վիկտոր Յանուկովիչիս մորիգի շեխվեդրա իցխեբա։ Վիտալի Կլիչկոմ օպոզիցիիս լիդերեբի սադա պրեզիդենտի շեխվեդրիս մինդինարե ոբիսաս դեմոստրատեպս տավդասխ Ապոզիցիիս միեր պրեզիդենտի Յանուկովիչիս տուսակ գնեբուլի ուլտիմատումիս վադի սամոցուր ամդե պրամդենի մես սահատիրչեբա։ Դեմոստրատեպի ացխադեպերում մովապարակեպեպիս դասուրլեպամդ Իդև էրտխել մի ումարթավ պրեզիդենց, նվիցիրոմ իս անտրանսիլացիաս ուղուրեպս, պրեզիդենտո, վիցիրոմ տքու են գաղթ սաշուալ է գադեցխիտոտ էս պրոբլեմը, վադամդելի արջևն է վիշեցուլիս վիտարեպաս ուղսիսխլոտ Ուելան պասուխի ունդա ագոս մինց կեղ անը կրիզիսամդ է մի իղանա, իրը դատմեղ ուելա պրիստույսմ զադվար, թունդած տխի ամոմ խուտես։ Իս գարմալով բաշուր ծելդե բոդա ինպորմացիարոմ ուկրայինաշի սագանգեբով իտարեբի շեմողեպիստույս եմ զադեբիան։ Ուկրային ուլի մեդի իստկմիտ բերկոց ոջախի սեուրեբի կալակի դան գաղկավս։ Եվշ ինտերնետի սատա տելևուզիիս Իրվել իցիդենտի գուշին տելեկոմպանիա կիևշի մողթա։ Ուկրայնի սակալակո Սամթավրեբու ադմինիստրածի իսնոբիտ, ոտսամդ է ուծնոբիպ իրի տելևիզի իսոպիշի շեիչրա տա կոմպիուտերը բիգայիտացա։ Կիևշի գրուշևսկի սկուճազ է արեուլով է բիշետեկա դաշավովուլ ժուրնալիստը ռավուդենուբա որմոց աճարբեպս, ամի շեսախեպ ուկրայն ուլի մեդի այի ուծխեպա։ Երդերթի բոլո ժուրնալիստի ռոմսած բերկուտի դակավովիսաս Մայդանձը միմ դինար է մոլնև սեխմա ուրեպա դասավոլետի, իմ շեմ տխոաշի ու դադաստուր դեպարոմ դեմոստրատեպս ծեցկսասրոլի իարագիդան եստրոդրեն Եվրոկավշիրի Ուկրայինաստան ոպիցիալ ուրի ուրտիերտովեպիս Համաստան կիևիս ծենցշի միմդինարի ակցիևիս պոնձ է Ուկրայինիս պրեմիեր մինիստրի Նիկոլայի Ազարովի տավոշի միմդինարեպ սոպլիո էկոնոմիկուրի փորումի դան գամոյիցրու ես։ Կիևշի գուշին մողթարի շետակաբեպիս Սնոբիլի խտեպակ իդև էրտի դաղոպուլի սույնավովա, մեիդանձ է մոգլորի բելարուսի Ուկրայինիս պատրիոտուլի օրգանիզացիս, ունա ունսոս ծևրի Միխայել ժիժինևսկիա, ունա ունսոս ծևրեբի ատասխրաս 80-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 
მოხდა. როგორც უკრაინული მედია ეუწყება ამის მიზეზი, კიევში გუშინ მომხდარი შეტაკებების დროს აქციის მონაწილეების დაღუპვა გახდა. ლოვში შენობებზე დღეს სამგლოვიარო ლენტებით გაფორმებული დროშები აღმართეს.
უკრაინაში დაღუპულ აქციის მონაწილეებს წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე პარლამენტის ხდომა დეპუტატებმა სოლიდარობის გამოცხადები დაიწყეს. დღესვე პარლამენტის წევრები უკრაინის შესახებ სპეციალური განცხადების მიღების თაობაზე კონსულტაციების გამართვას აპირებენ. ყველა ხელისუფლება არჩეულია იმისთვის, რომ თავიდან აიცილოს მსგავსი გართულებები. მინდა რომ წუთიერი დუმილით პატივიცეთ ამ ადამიანების ხსოვნას, რომლებიც თავიანთი ქვეყნის და თავიანთი სამშობლოსათვის ბრძოლა შეეწირნენ. მთელ ჩვენ საზოგადოებაში არის სრული კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინის ევროპულ არჩევანს ალტერნატივა არ აქვს. ამასთანავე უკრაინაში ამ არჩევანის რეალიზება რთულდება ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, მათ შორის რუსეთის ფედერაციიდან შექმნილი პრობლემების გამო. ამ ესკალაციის და ამ ყველაფრის მთავარი მიზეზი არის რუსეთის ფედერაციის მიერ ვილნიუსის სამიტის წინ უკრაინაზე განხორციელებული ძალიან ხანგრძლივი ზეწოლა იმისათვის, რომ უკრაინას არ მოეწერა ხელი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე და ზოგადად ის, რომ რუსეთი ყველანაირად ცდილობს ხელი შეუშალოს საკუთარი მეზობლების სწრაფვას ევროპისკენ და ცივილიზებული სამყაროსკენ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე უკრაინაში მიმდინარე მოვლენების შედეგად მსხვერპლის გამომწუხარებას გამოთქვამს. კიევში ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს მსოფლიოც და ჩვენც შეშფოთებით ვადევნებთ თვალს. ქვეყანა რთულ პერიოდს გადის და დაძაბულობა შეიძლება კრიტიკულ ზღვარს მიუახლოვდეს. დიდად ვწუხვართ, რომ უკვე არის მსხვერპლი და დაშავებულთა სერიოზული რაოდენობა. შევთხოვთ უფალს, რომ პროცესების სისხლიან დაპირისპირებაში არ გადაიზარდოს და მოვლენები უმართავი არ გახდეს. ნათქვამია უწმინდესის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს ეხმაურება საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილიც. უკრაინას ჰყავს თავისი არჩეული ხელისუფლება და ასე პირდაპირ მის შიდა საქმეებში ვერ ჩავერევით. ასეთია საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია. გიორგი მარგველაშვილის თქმით, საქართველო ვილნიუსის სამიტიდან მოყოლებული მხარს უჭერს ევროპულ პროცესებში უკრაინის აქტიურად ჩართვას, თუმცა ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანაში ჰუმანიტარული კატასტროფა არ მოხდეს. პრეზიდენტი მოუწოდებს უკრაინის ხელისუფლებას გაუფრთხილნენ ადამიანების სიცოცხლეს და ქვეყნის ერთიანობას. ჩვენ გვაადარდებს და გვაღელვებს ის, რომ უკრაინაში ჰუმანიტარული კატასტროფა არ მოხდეს და მოუწოდებთ ყველა მხარეს გაუფრთხილდნენ თავს. ეს არის ადამიანის სიცოცხლე, ეს არის ქვეყნის ერთიანობა. უკრაინას ყავს თავისი არჩეული ხელისუფალი და ჩვენ ასე პირდაპირ უკრაინის შიდა საქმეებში ვერ ჩავერევით. საქართველოს ევროინტეგრაციის კურსი, სასამართლო რეფორმა, მართლმსაჯულების ხარვეზების დავდგენი მექანიზმის შექმნის აუცილებლობა, მოწმეთა დაკითხვის წესი და საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდი. ეს არის ის ძირითადი საკითხები, რაზეც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა პრეზიდენტთან პირველ შეხვედრაზე ისაუბრეს. ყურადღება თვითმართველობის კოდექსზეც გამახვილდა. ვისაუბრეთ სასამართლოს რეფორმაზე, ვისაუბრეთ უმცირესობების უფლებების დაცვაზე, ვისაუბრეთ საქართველოს ევროინტეგრაციის კურსზე და ზოგადად ამ პროცესში პრეზიდენტის როლზე, ვისაუბრეთ ზოგადად ადამიანის უფლებებზე და იმ როლზე, რა როლიც ეკისრება საქართველოს პრეზიდენტს ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. ადგილობრივი თვითმართველობის შესახებ კოდექსის პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პლუსი არის ის, რომ პირდაპირ არჩევნებით აირჩევა გამგებელი თუ მერე გარკვეულ ოლქებში. აი ამ პირდაპირ არჩევნების არს აკნინებს ის, თუ წარმომადგენლობით ორგანოს ექნება უნდობლობის გამოცხადების უფლება. ასეთი მექანიზმი დემოკრატიულ სისტემებში არსებობს. რამდენად ეს მექანიზმი უნდა იყოს ქართულ კანონმდებლობაში ან არ არსებობდეს, ეს სხვა თემაა, მაგრამ გადარჩევის ფორმა დემოკრატიულ ქვეყნებში არსებობს და ფუნქციონირებს. ამიტომ ერთმნიშვნელოვნად ხელაღებით ვერ ვიტყვით, რომ გადარჩევა არის არადემოკრატიული. საქართველო ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების დღის წესრიგზე მოლაპარაკებების პირველი რაუნდი დაიწყო. საქართველოს მხრიდან მომლაპარაკებელთა ჯგუფს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე თამარ ბერუჩაშვილი ხელმძღვანელობს. ევროკავშირის მხრიდან კი ევროპული საგარეო ქმედებათა სამსახურის წარმომადგენელი დირკ შუბელი. მხარეები დღის წესრიგზე მსჯელობენ, რომლის მიზანიც ასოცირების შესახებ შეთანხმების განხორციელებისთვის მომზადება და მისი ეფექტიანი შესრულების ხელშეწყობაა. მოლაპარაკებების პირველი რაუნდი საგარეო საქმეთა სამინისტროში დღის ბოლომდე გაგრძელდება.
ეს არის დოკუმენტი, რომელმაც უნდა მოამზადოს საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების წარმატებული განხორციელებისათვის და შესაბამისად ჩვენ ჩამოვაყალიბებთ ევროკავშირის ჩვენ პარტნიორებთან ერთად იმ პრიორიტეტულ მიმართულებებს, რომელიც განხორციელდება უახლოესი 3 წლის განმავლობაში. ასოცირების შესახებ საკითხები სათითაოდ გავიარეთ. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომლის დახვეწაც მუდმივად მიმდინარეობს. ჩვენ მარტში დაუბრუნდებით, რათა უფრო საფუძვლიანად გავიაროთ ეს საკითხი. დაოსის ეკონომიკურ ფორუმზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოვიდა ირაკლი ღარიბაშვილმა. აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ერთად რეგიონალური ეკონომიკური პრობლემები განიხილა და ყურადღება ენერგეტიკის სფეროზეც გაამახვილა. სესიაზე სახელწოდებით ევრაზია მომდევნო ზღვარი ღარიბაშვილმა იმ ბიზნესმენებსაც მიმართა, ვინც საქართველოში ინვესტირებით არის დაინტერესებული. პოლიტიკური მოვლენების საქართველოში დინამიკურობით გამოირჩევა, ხოლო ეკონომიკა სულ უფრო მდგრად იქნება. მიუხედავად ამისა, ბოლო წლებში ეკონომიკური ზრდა შემოიფარგლებოდა სექტორების მცირე ჯგუფებით და ნაკლებად ჰქონდა არსებითი გავლენა ეკონომიკაზე. საქართველოს ეკონომიკაზე გავლენა იქონია რეგიონალური მნიშვნელობის რამდენიმე მოვლენამ. სახეზეა როგორც დადებითი, ისე უარყოფითი ძვრები. ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკა, რომლის ფარგლებშიც ხორციელდება აღმოსავლეთის პარტნიორობის ინიციატივა, რეგიონის ქვეყნებს აძლევს აუცილებელ ბიძგს პოლიტიკური და ეკონომიკური განვითარების კუთხით. ლაპარაკია ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებაზე. საქართველო იმედოვნებს, რომ მოიპოვებს მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულ გასასვლელს ევროკავშირის ბაზარზე თავისი პროდუქციისა და მომსახურებისთვის. ეს ხელშეკრულება ხელშეუწყობს ინვესტიციების ნაკადს საქართველოში. ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი ეუთოს გენერალურ მდივანს ლამბერტო ზანიერს შეხვდა. მხარეებმა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებსა და მიმდებარე სოფლებში არსებული ვითარება განიხილეს. ალექსი პეტრიაშვილმა ყურადღება გაამახვილა მდინარე ფსოუდან საზღვრის სიღრმეში 11 კილომეტრით გადმოწევასა და 2013 წლის განმავლობაში ცხინვალის რეგიონში საოკუპაციო ხაზების გავლების ფაქტებზე და ხაზი გაუსვა ამ პროცესებთან დაკავშირებით საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან პრინციპული პოზიციის დაფიქსირების აუცილებლობას. ავსტრიამ ხარს უჭერს საქართველოს ინტეგრაციულ პროცესს ევროკავშირში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უახლოეს მომავალში ხელი მოეწერება ასოცირების შეთანხმებას. ჩვენი მხრივ გაუზიარეთ ჩვენი შეშფოთებები გაძლიერებულ ზეწოლასთან ბოლო პერიოდში, რომელსაც აქვს ადგილი აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრი ქვეყნების მიმართ. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ჟენევის მოლაპარაკებების თანათავმჯდომარეს ევროკავშირის მხრიდან ფილიპ ლეფორს შეხვდა. ქვეყნის პირველმა პირმა ლეფორთან შეხვედრისას ყურადღება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ ვითარების შესახებ გაამახვილა. შეხვედრის მიზანი იყო კიდევ ერთხელ დადასტურებულიყო ევროკავშირის ურყევი პოზიცია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღიარებისა და ოკუპირებული ტერიტორიების თაობაზე. ოკუპირებულ ზონასთან არსებულ სოფელ ღიღეთში ევროკავშირისა და გაეროს წარმომადგენლებმა ერთობლივად ჰუმანიტარული დახმარება ჩაიტანეს. 77 ოჯახს საყოფაცხოვრებო ნივთები გადაეცა. ადგილზე რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე ქეთი ციხელაშვილის იმყოფებოდა. ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა საქართველოში ფილიპ დიმიტროვმა ჟურნალისტებთან საუბრისას ღოღეთში ფილიპ პლეფორთან გუშინდელი შეხვედრების დეტალებიც მიმოიხილა. მისი თქმით, ცხინვალის განცხადება სააგენტოებმა არასწორად გადმოსცეს. ღოღეთში კომენტარები გაკეთეთ ასევე ახალგორთან საზღვრის გადმოწევის თემაზეც. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს და ვაკეთებთ ყველაფერს, რაც შეგვიძლია. ქვეყანას აქვს აღებული გეზი შეფერხებების გარეშე. უკრაინა კარგი მაგალითია იმისა, რომ არ უნდა გადაუხვიო ევროპულ გზას. უკრაინის გამოცდილება ჩვენს ქვეყანას დაეხმარება. როგორც ჩვენს რუსეთი ისევ აგრძელებს, ამ შემთხვევაში უკვე იგივე სოჭის ოლიმპიადის ფონზეც მართლმხართების და სხვადასხვა ბარიკადების აღმართვას, რაც აღარ გვაკურობს, იმიტომ რომ გასაგებია მისი პოლიტიკა. უბრალოდ რასაც ჩვენ ვაგრძელებთ და დუნებლა ძალიან აქტიურ რეჟიმში იმ ინსტრუმენტების გამოყენებას, რომელსაც აქვს თავისი ეფექტი. ასეთ სოფელში რო ვართ და ასეთ ახლოს მასთან, ეს დახმარებები დაგვინიშნონ. აი ეს არის ჩვენი პრობლემა. ყოლა ჩვენ არა გვაქვს ამბულატორია, ჩვენ არა გვაქვს ამ სიშორეზე არც ტრანსპორტი, ჩვენ არა კერძო ტრანსპორტი, თუ ვიღაცას დავყვებით ეგა. არასაპარლამენტო ოპოზიცია დიდი ბრიტანეთის ელჩს შეხვდა. მხარეებს შორის მთავარ განსახილველ საკითხს საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები წარმოადგენდა. არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებმა ალექსანდრა ჰოლ საკუთარი შენიშვნები გააცნეს და საერთაშორისო საზოგადოებას რეაგირებისკენ მოუწოდეს.
ოპოზიციის წარმომადგენლები დავდივართ საელჩოებში, დიპლომატიურ მისიებს ხვდები და საუბრობთ იმაზე, რომ საარჩევნო კოდექსი პრინციპში არ იცვლება, იმიტომ რომ ის ძირითადი სისტემები, რასაც თავის დროზე მოქალაქეთა კავშირი იყენებდა უზურპაციისთვის, ნაციონალური მოძრაობა იყენებდა უზურპაციის, ახლა ხედავთ, რომ იგივე სისტემას ძალიან მშვიდად და წმარად აპირებს, რომ სათავისოდ მოირგოს უკვე ქართულმა ოცნებამ. მე ვთქო, ქართულ ოცნებაში თუ კი ვინმე დარჩა ერთი ადამიანი მაინც, ვისაც პრინციპები და სინდისი აწუხებს, დაასახელოს ერთი მიზეზი მაინც. რატომ იყვნენ 50%-იანი ბარიერის მომხრე სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში და რატო არიან ახლა ამის წინააღმდეგე? ერთადერთი მიზეზი ამისა შეიძლება იყოს უსინდისობა და უპრინციპობა. მეტი სხვა მიზეზი არ არსებობს. საქართველოს პროკურატურამ ბოლო პერიოდში საკმაოდ რთული გზა გაიარა, თუმცა არსებული რეალობის გათვალისწინებით კლავს საკმაოდ რთული გამოწვევების წინაშე დგას. ასეთი შინაარსის წერილს უწყების ოფიციალურ ვებგვერდზე ახალი მთავარი პროკურორი აქვეყნებს. გიორგი ბადაშვილის თქმით, გამოწვევების დაძლევა დასაძლევად აუცილებელია პროკურატურაში არსებული კადრების კვალიფიკაციის ამაღლება და გადასამზადებელი ღონისძიებების გეგმიურად გატარება, რათა ამაღლდეს თითოეული საქმის გამოძიებისა საპროკურორო ზედამხედველობის ხარისხი. თადარიგის პოლკოვნიკ სერგო ცეცხლაძის წამებაში ბრალდებულების საქმის სასამართლო განხილვა დღეს სრულდება. მხარეები თბილისის საქალაქო სასამართლოში დასკვნის სიტყვას წარმოადგენენ. როგორც პროკურორმა რევაზ ნოდიამ განაცხადა, ყველა ბრალდებულის მიმართ პროკურატურას მყარი მტკიცებულებები აქვს და მათი მოლოდინია, რომ სასამართლო გამამტყუნებელ განაჩენს გამოიტანს. სერგო თეთრაძის წამებაში ბრალდებულია 13 პირი, მათ შორის გლდანის, მერვე დაწესებულებისა და სამხედრო პოლიციის ყოფილი მაღალჩინოსნები. სერგო თეთრაძის მიმართ გლდანის ციხეში მომხდარ სექსუალური ძალადობაში რამდენიმე თვის წინ სასამართლომ ორი პირი სცნო დამნაშავედ, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ძალადობაში. მათ 18 წლიანი სასჯელი შეეფარდათ. დაიკითხა არაერთი მოწმე, გამოკვლეული იქნა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის არაერთი დასკვნა და სხვადასხვა საპროცესო დოკუმენტები თუ საგამოძიებო მოქმედებების მოქმედი. ამ ყველაფერმა ცხადყო, რომ თითოეული ბრალდებულის მიმართ წარდგენილი ბრალდება პირდაპირ შესაბამება მათ მიერ ჩადენილ მართსაწინააღმდეგო და ბრალეულ ქმედებას. თეთრაძის წამება მოხდა გლდანის ციხეში, ეს თითქმის ჩემთვალწინ იყო, ბერჯელ ამბობდა თქვამი, გამიყვანეს მე ციხიდან მოხაზემ და მეუბნება, შემდეგი შენახარ, თქვი ის, რასაც გთხოვთ. Ну, რა თქმა უნდა, იმაზე უარი ვთქვი მე. ითხოვდნენ, რომ მომეგონა რამე ჩემი ჯაშუშური სახელი, რომ მე ვიყავი ჯაშუში და რომ თეთრაძე, მე, ლონდარიძე და ჩაპლიგინი ვიყავით ერთი ჯგუფი. რაოდენობრივად გაზარდეს თეთრაძის საქმეზე თითქოს და ბრალდებულები, რეალურად ამ საქმეზე არც ერთი ბრალდებულის მიმართ არ არსებობს მტკიცებულები, რომ გამამტყუნებელი განაჩენი გამოვიდეს და ვფიქრობთ, რომ ქალბატონი ხათუნა კალანდაძე და ბატონი ლაშა ნაცვლიშვილი, რომლებიც უშუალოდ მფარველობდნენ ძალიან ბევრი მაღალი ჩინის ადამიანებს, რომლებსაც თეთრაძის საქმეში უშუალო მონაწილეობა აქვს მიღებული მის წამებაში და მის დაკავებაში, ის ადამიანები მათ არ დააკავეს და მათ სანაც ჩაანაცვლეს სხვა ბრალდებულ, ეგრეთ წოდებული ბრალდებულებით. თბილისის საქალაქო სასამართლოში ტელეიმედისა და რიყის ტერიტორიის გასხვისების საქმეზე გიგი უგულავას და დავით კეზერაშვილის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. დღევანდელ სხდომაზე პროკურორმა დააყენა შუამდგომლობა დავით კეზერაშვილის საქმის ცალკე წარმოებად გამოყოფის შესახებ. პროკურორ გიგა ძნელაძის განმარტებით საფრანგეთის სასამართლოში კეზერაშვილის საქართველოში ექსტრადირების საკითხს განიხილავენ და ევროპული კონვენციით დაუშვებელია სასამართლო პროცესის გაგრძელება ბრალდებული პირის ექსტრადირებამდე. თუმცა პროკურატურა სასამართლო შუამდგომლობა არ დაუკმაყოფილა. მოცემულ შემთხვევაში იმ დროს, როდესაც დღეის მდგომარეობით დავით კეზრაშვილის ეროვნული საკითხი არსებითი განხილვა მიმდინარეობს ფრანგული სასამართლოს მიერ, განაჩენის აღსრულების თაობაზე დამატებითი შუამდგომლობით მიმართვის შემთხვევაში არსებული პროცედურების წარმოების ინიცირება მოხდება თავდაპირველი მდგომარეობიდან და აღნიშნული გარემოება გამოიწვევს საინსტიტუციო პროცედურების გაჭიანურებას. ხელმა საზოგადოება მიხილეთ, რომ ამის პირველ საათზე სწორედ ამ ბატონის შუამდგომლობა იყო დაყენებული, როდესაც მე თბილისის არჩეულ მერს შემიწყდა უფლება მოსილება. მე ვსვამ შეკითხვას, არის თუ არა ეს ადამიანი თავისი საქციელიდან გამომდინარე ზოგადად ღირსი, იჯდეს საერთოდ აქ წარმოადგენდა სახელმწიფო ბრალდებას და არის თუ არა ეს ადამიანი ინტუშილება, არის თუ არა ეს ადამიანი უბრალოდ მაგვარა. სასამართლოს მიაჩნია, რომ აღნიშნული შუამდგომლობა არ უნდა დაკმაყოფილდეს და სასამართლო დეტალურად შეეხება ყველა იმ საფუძველს, რაც ბრალდების მხარის მიერ არის მითითებული შუამდგომლობაში. მსგავსი შუამდგომლობა უკვე იყო დაყენებული ორი სასამართლოს უკან
და დღესაც იგივე შემოგვლობით ითხოვდნენ რომ დავით გეზერაშვილის მიმართ სისხლის სამართლის გამოყოფილი იყო ცალკე და თურმე ბრალდების ხარეს ჟურნალს იმისთვის რომ მისი უფლება დაირღვევა ვინაიდან ის სასამართლოზე აღებლოს მონაწილეობას აღნიშნული შემოგვლობა იყო დაუსაბუთებელი უსაფუძვრო და უკანონო და შესაბამისად სასამართლომ აღნიშნული შემოგვლობა არ დააკმაყოფილა ბრალდების ხარის ძირითადი მოტივაცია იყო ის გარემოება რომ აღნიშნული საქმის მიმართ არსებობს საჯაროდ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი ჩვენი პოზიცია არგუმენტირებული იყო იმ მარტივი გარემოებით რომ უშუალოდ ექსტრადიციის პროცესის გასრულების შემდგომ იმ შემთხვევაში თუ მოხდებოდა ბრალდებული ექსტრადიცია საქართველოსში უშუალოდ მისი მონაწილეობით განხილული იყო ყველა ის მტკიცებულება რომელიც საფუძვლად დაედება შემაჯამებელ გადაწყვეტილებას ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ზურაბ ჭიაბერაშვილისა და ყოფილი პრემიერ-მინისტრის ვანო მერაბიშვილის საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. საქმე 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების პერიოდში ეგრეთ წოდებული დასაქმების პროგრამის ფარგლებში ამომრჩევლის მოსყიდვას ეხება. დღევანდელ პროცესზე ბრალდება 21837 ადამიანის სახელს და გვარს წაიკითხავს, რომლებთანაც დასაქმების პროგრამის ფარგლებში ხელშეკრულებები იყო გაფორმებული. სასამართლოს ხდომას არ ესწრება ბრალდებული ვანო მერაბიშვილი. ეს გადავდივართ უკვე ხელშეკრულებების გამოკვლევაზე, ანუ ეს ხელშეკრულება მოთავსებული არის ყუთებში 21837 პირთან. მათი დოკუმენტები უნდა გამოვიკვლიოთ, ასევე გამოვიკვლევთ CV-ს, რომელიც შედგენილი იქნა საარჩევნო უბნების მიხედვით და შევეცდებით, რომ გამოვიკვლიოთ დისკები, სადაც მოთავსებული არის ინფორმაცია, როგორ გაიტანეს ხელფასები ამ 21837 პირთან. გრძელდება საქმის არსებითი გათხოვა მიმდინარეობს ბრალდების ხარის მიერ წარმოადგენილი წერილობით მტკიცებულების გამოკვლევა. ჩვენ უსმენთ ამტკიცებულებებს. აღნიშნული შემდგომ სავარაუდოდ ბრალდების ხარი დღეს დაამთავრებს ამტკიცებულებების გამოკვლევას და შემდგომ უკვე დაიწყებს დაცვის ხარის მიერ მოპოვებული მტკიცებულებების გამოკვლევას. ბრალდება მანანა კობახიძის წინააღმდეგ ბაჩუ ახალაიეს მეუღლე პარლამენტის ვიცე-სპიკერს უჩივის. ანინ ნადარეიშვილი ამტკიცებს, რომ კობახიძე მას ცილი დასწამა, როდესაც განაცხადა, რომ ის ბაჩუ ახალაიეს ადვოკატთან ერთად სასამართლოზე ზეწოლას ახდენდა. მოსარჩელეები კომპენსაციის სახით სიმბოლურად ერთ ლარს მოითხოვენ. ალბატონი მანანა კობახიძის წინააღმდეგ შევიტანე სამოქალაქო სარჩელი ცილი წამებასთან დაკავშირებით. რამდენიმე დღის წინ მან საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეეთერით განაცხადა, რომ ბაჩუ ახალაია ახდენს ზეწოლას მოწმეებზე მისი მეუღლის და ადვოკატის მეშვეობით. ორი სარჩელი იქნა შეტანილი, სარჩელი შევიტანე ასავალ-დასავალის მიმართ, სადაც იყო ჩემი ფოტოსურათი და ეწერა, რომ ეს ადამიანი იცავს 26000 ქართველი მამაკაცის გამაუპატიურებლებს. ვერ წარმომიდგენენ ეს ადამიანები ვერც ორდერს და ვერც განაჩენს იმისას, რომ თუნდაც მომხდარა შემთხვევა და არა თუ ქართველია ან საერთოდ პოლიტიკურად ანგაჟირებული, საერთოდ არ ყოფილა საქმე, სადაც მე დამეცვას ადამიანი, რომელსაც ედავებოდნენ გაუპატიურებას. სოჭის ოლიმპიადის მონაწილე გუნდების სია შესაძლოა შემცირდეს გერმანიის, უნგრეთის, სლოვენიის და იტალიის ოლიმპიურმა კომიტეტებმა ტერორისტული აქტების შესახებ მუქარის წერილები მიიღეს. უნგრეთის ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლის ზიგმუნდ ნაგის განცხადებით მუქარის წერილები ოლიმპიური კომიტეტების გარდა იმ სპორტსმენების ოჯახებსაც მიუვიდათ, რომლებიც 2014 წლის ზამთრის ოლიმპიადაზე იასპარეზებენ. როგორც საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში აცხადებენ, მათ მსგავსი სახის შემცველი მუქარის წერილები არ მიუღიათ. ქართული მხარე ტერორისტების აქტიურების მიუხედავად სოჭის ოლიმპიადაში მონაწილეობაზე გადაწყვეტილების გადახედვას არ აპირებს. განცხადება ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი ჩაივლის მშვიდად. ჩვენ ვღელავთ იმასთან დაკავშირებით, რა შედეგებს მიაღწევენ ჩვენი სპორტსმენები, მაგრამ ამავე დროს გვაღელვებს ის, რომ ეს იყოს აბსოლუტურად მშვიდობიანი პროცესი. ამ ეტაპზე რაიმე გადასინჯვა ამ პოზიციისა, რომ ჩვენ არა კონკრეტულად ამ სახელმწიფოს, არამედ ოლიმპიურ პროცესს უჭერთ მხარს, არ არსებობს. საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტს მუქარის წერილი არ მიუღია და იმედია ასე იქნება ოლიმპიადის დამთავრებამდე. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ესეთი წერილი ჩვენთან, ჩვენს ელექტრონულ ფოსტაზეც დაიდეს. ახალგაზრდა ადვოკატთა ასოციაციამ კვლევის შედეგები გაასაჯაროა, რომლის თანახმადაც 22 რეიტინგული ქართული კომპანიიდან ახალი შრომითი კოდექსის მოთხოვნებს მხოლოდ 7 აკმაყოფილებს. ახალგაზრდა ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენელი იმ კომპანიებზე საუბრობს, რომლებმაც ახალი შრომითი ხელშეკრულების გაფორმება დროულად მოახდინეს. იმ 7 კომპანიის დასახელებისგან, რომლებმაც ახალი შრომითი კოდექსის მოთხოვნები ვერ დააკმაყოფილეს, ადვოკატი ჯერჯერობით თავს იკავებს, თუმცა განმარტავს, რომ იმ კომპანიის ვინაობას გაასაჯაროებს, რომელიც კვლევის შედეგებს უყურადღებოდ დატოვებს.
Monitoring მას ხატყორამ კოლევაში მონაწილე კომპანიებს თანამშრომლებთან გააფორმეს ერთწლიანი შრომითი ხელშეკრულებები. ხოლო შრომით კოდექსში ცვლილებებამდე ფორმდებოდა ერთთვიანი, სამთვიანი ხელშეკრულებები ან და ექვსთვიანი გამოსაცდელი ვადით. ასევე ორგანიზაცია მონიტორინგის ფარგლებში სურვილი გამოთქვა განახორციელებინა არსებული ახალი შრომითი ხელშეკრულებების სამართლებრივი ექსპერტიზა, თუმცა ახალი შრომითი ხელშეკრულებების მოწოდება უზრუნველყო მხოლოდ ორმა კომპანიამ. Regionul Ligan Vitare Bisada, infrastructura și ministrii David Narmania, Arasam Taurobos, sectorul de Regionul Ligan Vitare Bisar Mumat Kaleb Shehta. Ministrul ma orientat să ameti cele sangarișii, țara Dgine da orientat să ameti cele samokmedo gegmeb zei saubra. Narmania scans ca debit miuha davat bevriț în aham de gobisa, orientat să ameti cele mișnalovani proiecte pe care vor ți-l da. Dalia Mișnalovania, angarișii ceabare, bahia obisa da gamciul lobistul certisului, mi-a vorbit o să ahlobis informire lobistul. Რომ ის პროექტები და პროგრამები რაჩვენ 2013 წელს განვახორციელეთ იყოს მიწოდებული ინფორმაციის სახით საქართველოს რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეებისთვის. მნიშვნელოვანია რომ ჩვენმა ამ მომრჩეველმა თითოეულმა ჩვენმა მოქალაქემ რომელმაც დობა გამოგვიცხადა და ასე ვთქვათ ჩვენი ხელისუფლება აირჩია მიიღოს ინფორმაცია რაც გეკბავს 2014 წლის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლება Soplis მეურნეობის სამინისტრო თებერვლიდან მცირე მიწიან ფერმერთა 2014 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტს იწყებს. Სწორედ ამ მიზნით სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე დავით გალეგაშვილი და სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორის მოადგილე არჩილ ბუკია დღეს კახეთის გუბერნატორს და მუნიციპალიტეტების გამგებლებს შეხვდნენ. შეხვედრაზე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს პროექტის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. Პროექტის ბიუჯეტი 90 მილიონამდე ლარს შეადგენს. 2014 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი წელს დაახლოებით 800,000-მდე მცირე მიწიანი ფერმერი ისარგებლებს. Თებერვლის პირველ კვირაში ჩვენ დავიწყებთ კახეთის რამდენიმე რაიონში საგაზაფხულო სამუშაოებს. წელს მოგეხსენებათ 800,000 ბენეფიციარი მიიღებს სახელმწიფოს ხარდაჭერას. ნაცვლად 710,000 რომელიც იყო შარშან. სიებთან დაკავშირებით იყო რაღაცა ნიუანსები თითოეულმა ოჯახმა ხშირ შემთხვევებში ვერ მიიღო, იმიტომ რომ დასამუშავებელი იყო კარგად ეს სიები. წელს ეს პრაქტიკულად გასწორებული არის უკვე მზად არის ადგილობრივი ყველა ხელისუფლება რომ ხელმძღვანელობა რომ ეს სიები იყოს მაქსიმალურად დაზუსტებული და ყველა ოჯახმა მიიღოს აღნიშნული ბარათები. Ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებით პრემიერ-მინისტრობის პერიოდში მიღებული ყველა საჩუქარი სახელმწიფოს გადაეცა. საჩუქრები სახელმწიფო კანცელარიაში ინახება და ისინი ახლო მომავალში სპეციალურ სტენდებზე განთავსდება. მთავრობის კანცელარიაში განაცხადეს, რომ საჩუქრების ნუსხა საკმაოდ მოცულობითია. კანცელარიის აპარატის უფროსის მაკაც ქიტიშვილის განცხადებით პრემიერობის პერიოდში ბიძინა ივანიშვილს არ გამოუყენებია თანამდებობრივი სარგო. ასევე ბიძინა ივანიშვილი თავად ფარავდა ყველა ხარჯს, რომელიც დაკავშირებული იყო მის სამსახურეობრივ საქმიანობას. Ბიძინა ივანიშვილის მიერ საჩუქრების სახელმწიფოსთვის გადაცემის ინიციატივას ირაკლი ღარიბაშვილი ტრადიცია დაამკვიდრებს. როგორც კი დამთავრა მისი პრემიერობის ვადა, მან მასშივე მოხდა ამ საჩუქრების კანცელარიაში გადმოცემა, მათ შორის თქვენ გაქვთ საშუალება, რომ ნახოთ ყველა მათ შორის ის საჩუქრები, რომელზეც ჩვენ გვესმოდა მოქალაქეების კითხვები არსებობდა, ეგეო პატრიარქის საათთან დაკავშირებით, პატრიარქის მიერ ნაჩუქარ საათთან დაკავშირებით და სხვა საჩუქრები, რომლებიც თაობაზე ინფორმაცია არ ჰქონდათ, არ გახმაურებულა, მაგრამ როგორც თქვენ ხედავთ, ყველა ეს საჩუქარი, რომელიც მას ჰქონდა მიღებული, ყველა საჩუქარი ინახება საქართველოს მთავრობის კანცელარიაში. Ფინანსთა სამინისტროს აკადემიაში ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის პრაქტიკული კურსის დახურვის ცერემონია გაიმართა. მონაწილეებს სერტიფიკატები ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა გადასცა. ფინანსთა სამინისტროს აკადემიისა და ტექნიკური უნივერსიტეტის ერთობლივი პროექტის ფარგლებში სტუდენტებმა საგადასახადო კანონმდებლობის თემაზე ორთვიანი პრაქტიკული კურსი გაიარეს. პროექტში უნივერსიტეტის მეოთხე კურსისა და მაგისტრატურის სტუდენტები მონაწილეობდნენ. Tehnicurile universității studente, s-a șuale de amirat, un urmat gaz ca vorbim, s-a gata să facă canon de globas, imisat cu sata, s-a sau de mizdam tau de mișem de, a condus pe justiția armut gena, imisa, s-a martat sot neobizion de concretul, dar și gazele ben, ușa vas. Picker primar, nici nu ne curse, s-a cmat, ai mai tai public, dar s-a interesat amica, mai decât student, am îngăut pe meta de practicul, dar nu te-am visurat, eram scapsi pe aici, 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 p
საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში ცენტრის ახალ ხემძღვანელ გიორგი დონაძესა და თანამშრომლებს შორის არაოფიციალური გაცნობითი სახის შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე იმ უახლესი გეგმებისა და პროექტების შესახებ ისაუბრეს, რომელიც ცენტრის ახალმა ხელმძღვანელმა დასახა. გიორგი დონაძე საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დირექტორის თანამდებობაზე საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის ბრძანებით 2013 წლის 30 დეკემბერს დაინიშნა. მოხდა შეხვედრა ფოლკლორის ცენტრის სამეთვალყურო საბჭოსა და ცენტრის თანამშრომლებს შორის. შევთანხმდით ფონდ ქართულ გალობასთან მემორანდუმის დადებასთან დაკავშირებით ფოლკლორის ცენტრი დადებს მემორანდუმს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ დაარსებულ ფონდ ქართულ გალობასთან, რომელიც იქნება ძალიან დიდი თანადგომი ჩვენი ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის. ვართ ერთი მუჭა ქვეყანა და ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ საერთოდ ერთმანეთს არ უსმენდეთ და ერთმანეთს არ უფასებდეთ და არ ვეუბნებოდეთ პირდაპირ, რა გდგივა, რა გვიხარია, რით დავეხმაროთ ერთმანეთს. ესეთი შეხვედრები ყოველთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და არის და იყო წარსულშიც. სოკარ ჯორჯია გაზი აჭარის წარმომადგენელი კომპანიის წინააღმდეგ გამართულ აქციას გამოეხმაურა. გიორგი ლეკიშვილის განცხადებით, ბათუმში კომპანიის ოფისთან შეკრებილი ადგილობრივი სამონტაჟო კომპანიების წარმომადგენლები ისეთი სამუშაოს ჩატარების უფლებას ითხოვდნენ, მისი განხორციელების საშუალება მხოლოდ ლიცენზირებულ კომპანიას ეკუთვნით. გიორგი ლეკიშვილი სოკარ ჯორჯია გაზი აჭარის წინააღმდეგ გამართულ აქციას მართვას უწოდებს. ევანდელი აქციის მიზანი არის ჩვენი კომენტარი გავაკეთოთ იმ გასულ პერიოდში გამართულ აქციებთან დაკავშირებით, რომელიც მიგვაჩნია, რომ გარკვეული ჯგუფის მიერ იყო სპეციალურად ორგანიზებული და ემსახურება მხოლოდ სოკარ ჯორჯია გაზი აჭარის დისკრედიტაცია. მაქტიკომმა წამახალისებელ გათამაშებაში გამარჯვებულებს პრიზები გადასცა. 15 იანვარს გამართულ გათამაშებაში სამი გამარჯვებული გამოვლინდა. ისინი მაქტიკომის პრეზიდენტმა დააჯილდოვა და მათ კომპანიის მიერ დაწესებული პრიზები 100,000 ლარი ბინა ლისი ვერანდაზე და ავტომობილი Range Rover Sport-ი გადასცა. როგორც კომპანიაში განმარტავენ, მაქტიკომი მსგავსი პროექტების განხორციელებას მომავალშიც აპირებს. დიდი მადლობა მაქტიკომის აბონენტებს ერთ გულებისთვის. კიდევ ბევრი სურპრიზი იქნება მომავალში. სამ ბილეთის პატრონმა რო ფინა მოიგი, ალბათ უფლისნება იყო ყველას ისურვებთ ასე წარმატებას და ბედნიერ დღეებს. იმდენად მოულოდნელი იყო ჩემთვის, იმდენად წარმოუდგენელი, რომ არც მიფიქრია ამაზე. ძალიან ის იყო თავბრუდამხვევი ეს ზარი ჩემთვის და მა აღარა მომდიოდა უკვე აღარ შემიძლია ციფრის წარმოთქვა ვერ შევძელი. ყველას უსურვებ მოგებას. მეორე წელს ყველა მენახოს გახარებული. და დიდი მადლობა მაქტის. ასეთი იყო ახალი ამბები 5 საათზე TV3-ის საინფორმაციო გამოშვება. მთავარი ამბები ზუსტად 8-ზე ნანალეჟავასთან ერთად დაბრუნდება. დროებით.